ამ ზეწოლამ არაფერი ვერ გამოიღო, გარდა იმისა, რომ ფიზიკურად, ასე ვთქვათ, ანადგურებდნენ, ვერანაირი შედეგი ვერ გამოიღო და შემდეგ უკვე მოიფიქრეს ესეთი რამ, რომ დაავალა ალექსანდრე მუხაძემ ამ პატიმრებს, რომ უნდა ეთამაშა ბესო ხარძიანს საკანში, ვითომ ეგრეთ წოდებული მაზიანი, მოგეხსენებათ ეხა იმ დროინდელ ციხეში ჯერ მამაჩემს რა ეთამაშებოდა, ეხა კარგად იცოდა რის გამოც იყო შიგნით და რაც ხდებოდა და რა ეთამაშებოდა ეხა საკანში და მით უმეტეს ვინ გაბედავდა იმ დროის გლდანის ციხეში ამ თამაშს, ხო? ისეთი რეჟიმი ქონდათ დამყარებული, რადიოს ვერ თავდნენ პატიმრები ელემენტარულს და ასე ვთქვათ, მოუგონეს და მოუწყვეს თამაში. ეს თამაში შედგა დიდი ხნის, ასე ვთქვათ, ძალდატანების შემდეგ, იმიტომ რომ ბესო ხარძიანი ამაზე არ თანხმდებოდა, მას ორი პატიმარი ეჯდა, ერთი თითქოს ვითომ მისიანი იყო და ნუ რა მოხდაო, ეხლა გავერთოთო რა ვითამაშოთო რა საკანში ვართო, ეხლა მაინც ამდენი წელი, ნუ ბოლო-ბოლო დაითანხმეს ამ წემატყებით და ზეწოლით, რომ ეთამაშათ, ითამაშეს და ესეთ რამეზე შეთანხმდნენ, რომ როდესაც გავალთ გარეთ, თავისუფლებაზე ციხიდან, რესტორანში დავპატიჟებთ ერთმანეთს. წაგებული პირი დაპატიჟებს მოგებულს რესტორანში. აი ეს იყო შეთანხმება და ითამაშეს. ნუ ეს უკვე შემდეგ სათავისოდ გამოიყენეს თავისი ჭკუით. მუხაძე, უკვე აქ ჩაერთო მუხაძის მოადგილე, თუ არ ვცდები, ალექსანდრე ჯანჯღავა, მისი მოადგილე იყო, გლდანის ციხის დირექტორის და ესეთი რამე, ასე ვთქვათ, გაითამაშეს, რომ მოკლედ დაიწყე ეხა შენ საუბარი იმაზე, რომ ეს როგორც დაპატიჟება კი არ მოგიგია, ამ პატიმარს უთხრეს, მოიგე როგორც რესტორანი, როგორც ობიექტი. რომ ანუ ყველა ფესს შვებოდნენ იმისათვის, რომ ასე ვთქვათ, კუსტბამდე მისულიყვნენ. კუსტბამდე მისულიყვნენ ეს რესტორანი, ეს ობიექტი, ანუ აქეთკენ მიყავდათ ეს ყველაფერი და ბოლო-ბოლო რაღაცა მოიფიქრეს, რომ ვითომ ქურდული სამყარო იყო ჩართული, ვითომ ქურდებთან წერილი უნდა წასულიყო, რომ ეს დავა მოეგვარებინათ, იმიტომ რომ მამაჩემს, რომ ასე ვთქვათ, წაუყენეს ესეთი ეგრეთ წოდებული პრეტენზია, რომ თქვენ ეს უნდა ჩაებარებინა მას, ის არ იყო ამაზე თანახმა, საერთოდ სხვა რამეზე ესაუბრებოდნენ და წავიდა უკვე ამ ვითომ ქურდულ სამყაროსთან ამის გარჩევა და რაღაცა წერილები დაწერეს, ვით მამაჩემსაც რაღაცები დააწერინეს, ვითომ ის და მოკლედ ესე მოხდა, რომ ვითომ ქურდულმა სამყარომ გადაწყვიტა, შეაფასა ეს რესტორანი 800,000 დოლარად და მამაჩემი ამაზეც გაყვა, კი ბატონო, თუ თვლით, რომ 800,000 დოლარი სადმე მაქვს, რესტორანი მაქვს, სადმე უფრო სწორად ვინმესთან მისაცემი, მამაჩემს მაშინ ჰქონდა ამის საშუალება და კი ბატონო, ამ რესტორანს მე გადმოგიფორმებთ. ეს არ მოეწონათ ეხლა, რა თუნდოდათ ეხლა რაღაცა რესტორანი ხო კუსტბაზე იყო აქ საუბარი და ეხლა რაღაც რესტორნის გადაფორმება ნამდვილად არ უნდოდათ მათ და ნუ მიხვდა ეხლა ალექსანდრე მუხაძეც, რომ რაღაცა ისე საქმეს ვერ უსრულებდნენ ეს პატიმრები ბოლომდე. ან ბესო ხარძიანი ჭკუით ჯობნიდათ მათ და ალბათ არ ვიცი ეხლა რომელი იყო. ნუ ძალიან ეს პატიმრებიც თავიანთ წნეხში იყვნენ, როგორი ეხლა რო გემუქრებიან, გაუპატიურებით, თუ ამას არ გააკეთებ, ესე მოგექცევით, ისე მოგექცევით და მოკლედ ერთი შეხვედრა იყო ეგრეთ წოდებულ მოსაცდელ ოთახში ციხეში, სადაც უკვე ალექსანდრე მუხაძე თვითონ ჩაერთო ამ სიტუაციებში, იმიტომ რომ უკვე უდესიანის დავალებით უკვე მიხვდნენ, რომ არაფერი არ იცვლებოდა, რესტორანი უნდოდა რესტორანს თავაზობდნენ, ანუ კუსტბამდე არ მიდიოდა საქმე და ესე უთხრეს, რომ შენი ეგრეთ წოდებული მაზიანი, ეს მისატანი 800,000 დოლარი გადაიბარა გიორგი უდესიანმა. ის მოგიგვარებს ამ პრობლემას და მისი ადვოკატი შემოვა და დანარჩენს გაიგებ.